აფხაზეთის მეომართა კავშირში უმაღლესი საბჭოს დეპუტატების ინიციატივით სხდომა გაიმართა. ღონისძიებაზე ვეტერანების წინაშე არსებული სოციალურ-ეკონომიკური საკითხების გადასაჭრელად სპეციალური კომისიის შექმნის აუცილებლობაზე ისაუბრეს. შეხვედრას აფხაზეთის მეომართა კავშირის თავმჯდომარე, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოადგილე ანზორ მარგიანი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამაზ ხუბუა, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ვახტანგ ყოლბაია, უმაღლესი საბჭოს აპარატის უფროსი ზურაბ მებონია, ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორის მოადგილე ჯანდრი უბირია და ომის ვეტერანები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე გამოითქვა წინადადებები და რეკომენდაციები, კერძოდ ვეტერანთა და ინვალიდთა ომში დაღუპულ მეომართა ოჯახის წევრების აღრიცხვიანობის შესახებ, აფხაზეთის ომის ვეტერანთა და მათი ოჯახის წევრების მომსახურების სისტემატიზაციის და მათ წინაშე არსებული გამოწვევების თაობაზე. დაისახა სამომავლო გეგმები, მიღებულ იქნა გადაწყვეტილება სამუშაო კომისიის ოფიციალურად შექმნის შესახებ, რომელიც მომავალში ვეტერანებთან დაკავშირებულ საკითხებზე იმუშავებს. დღეს ჩატარდა აფხაზეთის მეომართა კავშირის სათვინი უმაღლეს საბჭოს წევრებთან ერთად, გვესწრებოდა თავმჯდომარის მოადგილე და დეპუტატები. გვინდა რომ გაუმჯობესდეს სოციალური მდგომარეობა ვეტერანების, ეტაპებურად გადაიჭრას ჩვენი პრობლემები. მოვილაპარაკეთ, რომ უკვე ოფიციალურად შეიქმნება ეს ჯგუფი აფხაზეთის იურიდიულ და საპროცედურო კომიტეტთან და სათავეში ჩაუდგება ამას კომიტეტის თავმჯდომარე, მონაწილეები იქნებიან როგორც აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლები, მათ შორის დეპუტატები, ასევე აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლები. არის საკითხთა ნუსხა, რომელიც სცდება კომპეტენციას აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსი, აფხაზეთის მთავრობის და ის ეხება საქართველოს ფედერალური სტრუქტურების კომპეტენციას. განვიხილეთ მთელი რიგი საკითხები ვეტერანებთან მიმართებაში, რა საკანონმდებლო ინიციატივით უნდა წარდგეს ჩვენი აღმასრულებელი უმაღლესი საბჭო მთავრობასთან ერთად და გავიტანოთ რაღაც დადებითი საკითხები ვეტერანებთან მიმართებაში. ბუნებრივია მათი სოციალური, ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ მიმართული ღონისძიებები, რაც დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე არის აუცილებელი და გადასახედია ყველა ის მიდგომა, რომელიც იყო აქამდე.